მე მინდა გირჩიოთ ორი ახალი არაჩვეულებრივი სერიალი, ყველაფერი მისი ბრალია და Killer Bot-ი, ორი სხვადასხვა ჟანრის ფილმები, რომლებსაც მოიძებნით კინო ლაბ წერტილი net-ზე. ორივე სერიალმა ძალიან თბილი გამოხმაურება გამოიწვია საქართველოს საზოგადოებაში, ასე რომ მეგობარო დარჩით ჩემთან ბოლომდე, მე აუცილებლად გირჩევ კარგ ფილმებსა და სერიალებს. ამისათვის შენ გასაჭიროა უბრალოდ გამოიწერო, დაალაიქო, გააშიარო და ასე შემდეგ. მე კი გადავედი სერიალების მიმოხილვაზე. დავიწყოთ სერიალით ყველაფერი მისი ბრალია, ეს არის ფსიქოლოგიური ტრილერი, დრამა, დეტექტივი, ასე რომ ვთქვათ, სიუჟეტი მოკლედ რომ მოგითხროთ, დედა მიდის ბავშვის სამოსაყვანად სკოლიდან, მაგრამ ბავშვი უზოუკლოდ უჩინარდება და მისი მოძებნის პროცესში, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ბევრი შინაურები ხდებიან ეჭვმიტანილები, ასევე ოჯახის საიდუმლოებებს ეხსნება ფარდა და რა ვიცი, ძალიან ბევრი მორალური დილემასთან გვექნება საუბარი. სერიალს 7.5 აქვს შეფასება IMDb-ზე, ხოლო Rotten Tomatoes-ზე კი მას აქვს დადებითი შეფასება 80%. მეორე სერიალი ასე თქვენ მინდა გირჩიოთ, რომელსაც თქვენ მოიძებნით კინო ლაბ წერტილი net-ზე, ეს არის Murder Bot-ი, Killer Bot-ი, ჩვენებურად რომ ვთქვათ, სიუჟეტი მოკლედ რომ მოგითხროთ, Android-ი რობოტი გატეხავს თავის-თავში ალგორითმს და ის გახდება სისტემისგან ავტონომიური და იმის მაგერად რომ დედამიწა დაიპყროს, როგორც ყველა სერიალებში ხდება, ის უბრალოდ აღმოჩნდება კინომანი, რომელიც ონლაინ სერიალებზე შეჯდება, იდეალური ჩემი გამომწერია, ასე რომ ვთქვათ, და ცდილობს რომ შეასრულოს თავის მოვალეობა ისე რომ არავინ არ შეატყოს რომ ის არის ავტონომიური, რაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ აბსურდულ და კომედიურ სიტუაციებს ქმნის. სერიალს შეფასება აქვს IMDb-ზე 7.4, Rotten Tomatoes-ზე 97 დადებითი შეფასება აქვს. ასე რომ მე გირჩევთ ამ სერიალს საყურებლად, რომელსაც თქვენ რა თქმა უნდა ისევ და ისევ ვიმეორებ, ნახავთ კინო ლაბ წერტილი net-ზე. მე კი მადლობას გიხდით რომ მიყურეთ, აუცილებლად გამომიწერეთ თუ გიყვართ ფილმები და სერიალები, მე აუცილებლად კარგ ფილმებს და სერიალებს გირჩევ. მომავალ შეხვედრამდე.